მას შემდეგ რაც ჩვენ გადავიღეთ სიუჟეტი, გავიდა ერთი წელი და დაპირებისამებრ ერთი წლის შემდეგ ჩვენ შევმატეთ უამრავი ჯიშის დეკორატიული თუ ეგზოტიკური ფრინველები. ჩვენ პარკში წარმოდგენილი განსაკუთრებული სანახაობები და ნახსანიშნავი გახლავთ ცირაქლემები, ხოხბები და იხვების რამოდენიმე სახეობა. საერთო ჯამში ჩვენს პარკში გახლავთ 200 მეტი ფრინველი. პარკის მოწყობის საკითხები და განაშენიანება მიმდინარეობს ეტაპობრივად. კონტაქტური პარკის შესახებ ინფორმაცია ძირითადად სოციალური ქსელის თქვენი სიუჟეტის მეშვეობით გავრცელდა ინტერნეტსა და სოციალურ სივრცეში და რა თქმა უნდა მოემატა დამთვალიერებელი და ვიზიტორი. წელს მოეწყო უამრავი ექსკურსია, როგორც საბავშვო ბაღის, ასევე სკოლის ექსკურსიები, სასკოლო ექსკურსიები, თუმცა კი ისეთ აქტიურობას, რომელსაც მოველოდი არ შეინიშნება, ეს გამოხატულია ინფორმაციის ნაკლები წვდომის გამო. განსაკუთრებულად სენსაციური აღმოჩნდა დამთვალიერებლებისთვის სირაქლემები, რომლებიც ეგზოტიკურ სანახაობას ქმნიან პარკში და მათთან ურთიერთობა გამოხატულია სპეციფიკური მოვლის წესებით. მოგეხსენებათ, ყველა ფრინველს აქვს თავისი კვების რაციონი და მოვლის თავისებურებები. განსაკუთრებულ მოვლას ითხოვს სირაქლემები და ყველაზე საოცარი ურთიერთობები იყო კონტაქტი სირაქლემებთან, რის თვითმხილველები და მომსწრეები ხშირად არიან ხოლმე ბავშვები. ადგილობრივი კლიმატი არაჩვეულებრივი აღმოჩნდა სირაქლემებისთვის გარემოსთან ადაპტაციის კუთხით. ისინი ადვილად შეეგუნენ ადგილობრივ კლიმატს და გარემოს და არანაირ ბარიერს არ წარმოადგენს მათი გაზრდა და განვითარება. სამომავლოდ დაგეგმილი მაქვს ფრინველების კონტაქტური პარკის გაფართოება, ემატება ეტაპობრივად ვოლიერები, ფრინველების საცხოვრებელი სადგომები, როგორც ზამთრის, ასევე საზაფხულო საცხოვრებლები და ეტაპობრივად დაემატება ფრინველის ეგზოტიკური ჯიშები. ასევე მინდა აღვნიშნო ის ფაქტი, რომ როდესაც გაიგეს ევროპელმა მეფრინველებმა ჩვენი კონტაქტური პარკის იდეის შესახებ, ისინი აქტიურად ჩაერთნენ ჩვენი პარკის განვითარების საკითხში, უამრავ საინკუბაციო კვერცხს გვიგზავნიან ევროპიდან მეფრინველები. ხშირად ვცდილობ საკუთარი ცოდნა და გამოცდილება გაუზიარო დამწყებ მეფრინველებს. ის სივრცე, რაც შეიქმნა კონტაქტურ პარკში, ხელსაყრელია მათთვის, რადგანაც არ არის ისეთი სივრცე, რომ იყოს მეფრინველეებისთვის შეხვედრის ადგილი. ასევე საქართველოში არ ჩატარებულა სადემონსტრაციო და საგამოფენო ღონისძიებები ფრინველების თემაზე და იმედი მაქვს სამომავლოდ კონტაქტური პარკი თავისი რამოდენიმე ასობით კვადრატულ მეტრზე დაუთმობს აი ამ მნიშვნელოვან ამბავს დროს.